გამარჯობათ. გამარჯობათ. თქვენ ალბათ იცით, რომ ერთმანეთს როდესაც შეხვდებით, უნდა მივესალმოთ ეს ჯადოსნური სიტყვა და ბასტი ბუბუს. ბახში ჯადოსნური სიტყვა ყველამ კარგად იცის. გამარჯობა, როგორ ხარ? ძალიან კარგი. მოდი ახლა სოსიკოსთან მივალ. გამარჯობა სოსიკო, როგორ ახარ? კარგი. როგორ ახარ ცოტნე? კარგად. ის თუ იცით, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ ვესალმებით ერთმანეთს, კიდე ყველაფერი ირგვლივ გვესალმებით, იმიტომ რომ ეს ჯადოსნური სიტყვა. იცის წვიმა, იცის ქარმა, იციან ხებმა. წვიმა როგორ გვესალმება? აბა როგორ მაჩვენეთ? აბა როგორ? ცოტე მაჩვენე როგორ? მართალია. ძალიან ყოჩაღი ბავშვები ხართ და იცით რა მითხარით? ხები როგორ გვესალმებიან? აბა წამოხდით ფეხზე და მაჩვენეთ კარგად როგორ მესალმებიან ხეები. აბა მობრუნდით, ჩემსკენ მობრუნდით უყალა ესე. მართალია და როგორ გვესალმება დათუნია? ბაჯბაჯი ესე გვესალმება, ხო? ბაჯბაჯი. და მგელი როგორ გვესალმება? ხო, ეს არის მგლის მოსალმება, რას ვიზარდო, მგელია. და მელაკუდა როგორ გვესალმება? ასე ამბობს. აბა როგორ გვესალმებ? აი, კოცაკიცინებს მართალია, იმიტომ რომ ფუმფულაკუდი აქვს და უნდა რომ ყველას დაანახოს ხო ასეა. აბა თუ გახსოვთ, მზე როგორ გვესალმება? მაგრამ ჩემო კარგებო, იყო ერთი ბაჭია, რომელმაც არ იცოდა გამარჯობის თქმა. და რა თქვის ამ ბაჭიაზე? უილავს. გამარჯობა მოგიყვებით და მე. რატო დაგიჩქარა? მე გავუკვირდა ბაჭიას საიყურეას. დათუჩა და მელია. მე დათუჩამ და გამარჯობა არ უცხავო. დათუჩა სამშენ გაუდგაო. ბუზუნიჩი რა არის? სადა ჩხუბი. მე შემეშინ დავფრაო.
პიოპაო, პიოპაო. განგაშია. თურმე ჭრელი ძროხა ნაწყენია ბავშვებზე. ეს რა გავიგე? ზოგიერთი თქვენგანი რძეს არ სვავს. მართალია? ამაზე თავისი პასუხი აქვს ნინი რაზმას. მოვისმინე. ბავშვებო, როგორ ახართ? ვითამაშოთ? კი. კი, აბა ეს გოგო ვინ არის? თეთრ. თეთრ ხოდა გიო, გიო, იცნობ ამ გოგოს. ვინ არის? თეთრ. ნიკო შენ ციცანი? და ვის ახსოვს თეთრ ხოდას ღაპარი? მე. კარგი, აბა მოდი. გამარჯობა, მე თეთრ ხოდა ვარ, შენ რა ქვია? თინანა. აა, გამარჯობა, მე თეთრ ხოდა ვარ, შენ რა ქვია? ო, რა კარგი ბიჭი ხარ და მე თეთრ ხოდა ვარ და შენ რა ქვია ცისფერთვალა? ჩემი ზღაპარი იცი, კარგად იცი? კი. და შენ რა ქვია? ბარბარე. როგორ იწყება თეთრ ხოდა ზღაპარი? ვინ მეტყვის? მე. რა ხდებოდა? აბა მომიყევი. მოდი, ახლა წავიდეს თეთრ ხოდა ტყეში, კარგი? თეთრი ხოდი მახორავს, ბებიკოს მოგსოვილიო, ლა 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 ლა. გახსოვთ თეთრ ხოდას ვინ შეხვდა გზაში? ტყეში რო? ო, მგელი, ო, ვაიმე, ვაიმე. შენ როგორც ჩანს თეთრ ხოდა ხარ არა? დიახ, დიახ და ბებიკოსთან მივდივარ და ბებიკოსკენ მიმავალ გზას ვერ მიმასწავლით? როგორ არა? აი იმ გზით თუ წახვალ, ბებიასთან ძალიან მალე მიხვალ. მე რომ მითხეს რომ იმ გზით უნდა წავიდე? არა, არა, ის არის მოკლე გზა. ეს კი ძალიან გრძელი გზა. აბა შენიცი. წადი ბებოსთან, ბებო გელოდება. წადი, წადი, წადი. და წავიდა ცეთა ქუდა. ბებიკო, რატომ გაქვს ესეთი დიდი თვალები? იმიტომ რომ კარგად დაგინახო. და ბებიკო, რატომ გაქვს ესეთი დიდი ყურები?
იმიტომ რომ კარგად გავიგო შენი ხმა. ბებიკო, და რატომ გაქვს ესეთი გრძელი ხელები? იმიტომ რომ კარგად ჩაგეხუტო. ბებიკო, და ასეთი დიდი პირი რატომ გაქვს? იმიტომ რომ კარგად გადაგსანგსლო. ბამბუკი დუდუკი დაუჯერებელია, მაგრამ დათუნიამ ბამბუკისგან გააკეთა დუდუკი. აი თუ როგორ მოახერხა ეს, ამას ლანა დოლიაშვილისგან გავიგებთ. დადექით, მე დაგტოვებ ცოტა ხმით. Thank you.
ეს არის ვითომ ჯადოსნურის ათამაშოების მაღაზია. იცით რა საინტერესო თამაშია? მე მგონი რომ მოგეწონებათ. ოღონდ მე ათამაშოებს იმ ბავშვებს ვაძლევ, ვინც იცის როგორ უნდა მოუაროს ათამაშოს. აი მაგალითად შენ, ლუკა, რომელი ათამაშო გინდა? აი ეს. ეს არის მანქანა, ხო? და შენ იცი როგორ უნდა მოუარო მანქანას? თუ გაფუჭდა მანქანა, შენ შეგიძლია რომ შეაკეთო? შეაკეთებ? ძალიან კარგი, შენ შეგიძლია მანქანით ითამაშო. მარიამ, და შენ რომელი ათამაშოთი გინდა რომ ითამაშო? აი ამ ყუთით? ეს ხო იცი რა არის? ეს არის ჯადოსნური ყუთი. გინდა გაჩვენო რა არის შიგნით? ნახე. ეს თუ არ ცდები, პრინცესას თმის სამაგრია. და კიდევ უფრო მეცაც გეტყვი. ნახე რა არის შიგნით? და ამას მხოლოდ ის გოგოები იმაგრებენ თავზე, რომლებიც კარგად იქცევიან და სათამაშოებსაც კარგად ექცევიან. შენ რომელი სათამაშო გინდა რომ წაიღო და ითამაშო? ეს დათონია? და შენ იცი როგორ უნდა მოექცე დათონიას? დათონიებს ძალიან უყვართ ძილი. და შენ ხო არ იცი როგორ უნდა დააძინო დათონია? იცი? აბა დააძინე. დათონიებს უყვართ საერთოდ როდესაც ეხუტებიან, ხო? ნიაკო, შენ რომელი სათამაშო მოგწონს? სპილო. და სპილოს როგორ უნდა ეთამაშო? რა თამაშია სპილოსთან? ხო, ესეთი თამაში არსებობს, სპილობანა. მე არ ვიცოდი. შავყავ და რომელიმე სათამაშოს მისცემ. რომელიმე სათამაშოს მისცემ? მაგალითად აქედან შეგძლია რომელიმე სათამაშო რომ მისცემ? მოდი ვნახოთ აქ რა არის. აი ამას გულს მისცემ სპილოს. და ეს რამეს ნიშნავს? რას? ვაი მე რა მაგარია. ეს ჩემი დათუნია, ბენი ქვია. სიმღერა უნდა უმღერო. უყვარს როცა მე ვუმღერი. ამ სიმღერას მაიკლ ჯექსონი მღეროდა როცა პატარა იყო. ხიარული ბასტი ბუბუ გრძელდება. ახლა თქვენთვის კანფეტების თოვლი წამოვა.
შეგებეთ ქეთი გობრონიძე, ნატალი ჟღენტი და ანა კერესელიძე. ისე თუ კი თქვენც ასეთ მხიარულ გაუგებრობაში აღმოჩნდებით, ნუ დაიბნევით და ნურც ნურავისთხოვთ სიზმრის ახსნას. გაიღიმეთ და ჩათვალეთ, რომ ეს პატარა სასწაული ბედის საჩუქარი.
Tomato, jamaro, dikmara, mawa, aro, tukwe, tchili, jeli.